როგორ ამბავს გაიგებთ დღეს? ანუ აი ახლა ავჩეხე კარტი და მაინტერესებს, როგორ ამბავს, თუ რამე ამბავს ელოდებოდით, როგორ ამბავს გაიგებთ დღეს? რა ამბავს გაიგებთ დღეს? აბა ვნახოთ. რა ამბავს გაიგებთ დღეს? ან შვილებს ეხება, ან წარსულ სიყვარულს ეხება, ან რაღაც ესეთი რომანტიკული სიტუაცია არის, ან შეიძლება შემოგთავაზოთ ადამიანმა სადმე გასვლა, პიკნიკი, ნახეთ, სიყვარული ამოდის. სიყვარული ამოდის. წარსული სიყვარული. აი, გამოჩნდება ადამიანი სწრაფი ამბით მოდის, ან იყო ეს ადამიანი და ელოდებოდით და არ ჩანდა. ყოველ შემთხვევაში მოლოდინის რეჟიმში იყავით, აი შორგზაზე იყურებოდით, არ ჩანდა, ამბავი არ იყო, ვერ იგებდით ვერაფერს და უცებ გამოჩნდა, კონტაქტზე გამოვიდა, ანუ გამოვა კონტაქტზე, კი ბატონო, იმიტომ რომ დაინტერესებულია თქვენით, უყვარხართ და თქვენ ხართ მისთვის, ანუ სასურველი ქალი, იმპერატრიცა რო იტყვიან და თუ რამე, ანუ დაბრკოლება ქონდა, ეს მისი ბრალი არ არის, ანუ და სამომავლო გეგმები აქვს კიდე, ნახეთ, თქვენთან მიმართებაში, ანუ შეიძლება შემოგთავაზოთ სამომავლოდ ისევ აქტიურობა ამოდის მისგან, როგორც სექსუალური, ასევე ისედაც, ანუ თქვენ პიროვნულად აინტერესებთ და მოწონხართ მას, იმ ადამიანს. გულგატეხილი იყო, გულგაცვრული იყო, მაგრამ იმ პერიოდმა გაუარა, ანუ რაღაც სიბრაზემ, რაღაც ცოტა ხანი სოციუმიდან გასვლამ გაუარა და აი დადგა პერიოდი, რომ პატარა ნაბიჯებით ისევ მოდის ეს ადამიანი, მოდის, იმიტომ რომ თქვენ უყვარხართ და ელოდებით.